რეგისტრირებული დანაშაულის სტატისტიკა 2019 წლის იანვარ-თებერვალში წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 31.56% არის გაზრდილი. როგორც სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნული, 2019 წლის იანვარ-თებერვალში რეგისტრირებული დანაშაულის საერთო რაოდენობა 11.671 შეადგინა, ხოლო გასული წლის ამავე პერიოდში 8.871 დანაშაულია რეგისტრირებული. ამავდროულად შემცირებულია დანაშაულის გახსნის სტატისტიკა. 2019 წლის იანვარ-თებერვალში შინაგან საქმე და სამინისტროს მიერ გახსნილია რეგისტრირებულ დანაშაულთა 24.7%, ხოლო 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში გახსნილია რეგისტრირებულ დანაშაულთა 31.7%.